Modi troce, troce. Modi troce, picho. Ay. Ასკებზე წერებია სახელები და გვარები, ბიჭო. ასკებზე წერებია. აი რუსებია, მე ვერა ვკითხულო. აი ეს ქართველი, აი გიორგი აბაშიშვილი. ო, ეს პეტროვია. აქ იამენკოა. ეს არის ნედარსკოვსკი. უკრაინელია იყო. აგი? აქ ზუბოვი. რაო? ზუბოვი. ზუბოვი. მარკოს მოლაშ იაგი კიდე ქართველი. რა თქვი ბიჭო, რა იყო? ქართველია ძმა. წაიკითხე. ამბროს. გონი პაპაშვილია ბიჭო. შენ რა ისიც? ბიჭო, პაპა მოლაშვილია, ხო? მაგრამ იქნებ სხვა არის, ამბროს ძმაო. არ გახსოვს რა გითხრა. შვილებს სახელები სახარებიდან დავარქვია. ხო? მარკოზი, იოანე, ლუკა და მათეო. მარკოზი მგონი უფროსი შვილი იყო, ბიჭო. რა ხდება მანდა? მეთქი სადაორთქენ ეს მამაძაღლები ესენი. რა უბრალოდ ხდება? არაფერი, პაპი, აი კასკებზე წერებია ის სახელები და აი ბიჭებმა წაიკითხეს და. ო, სახელებიო? სახელებია წერია. და ლამფარს. გვარცვი. ეს ვინ არის? პეტროვი. აი, დედა. სკი. შევჩუკო, აი მე ბიჭებო. შუკია გიო პაპა ეს. ეს შუკი. საწყალი ბიჭი. აა პეტრო. ეს ვინ ხარ? ვაი მე შულიო. შევჩუკიო. ვაი. სუბოვი. აბა. საცო დავიდე და შენ გიორგი. ქართველი ყოფილი აბაშიშვილი ბიჭებო. აი მე დედა. ეს ვინ ხარ? ეს ქართველი არ არის, პაპა. ბიჭო. შვილებო. ესაცო დავებო. თქვენა ვინახარ? ოთარი ეფიანიო. აი. Thank you.